მოვედი, ჩემო მეგობრებო, მოვედი და რატომ მოვედი გეტყვით ეხლა. უყურეთ, ჩემო მეგობრებო. ვერ არ ჩანვარ, არა, სად ავდო ეს ტელეფონი, არ ვიცი რომ გამოვჩნდე. აი მე მგონი კაია. მუხლები ვისაც გვაწუხებს, ჩემო მეგობრებო. აი ასე 1 2 3 4 5 ბოლომდე გაჭიმავთ მუხლებს. აი ასე. ასე მე ეხლა ეს 5ჯერ გავაკეთე, თქვენ დღეში გააკეთეთ 50-50 ჯერ თითო მუხლი, ჩემო მეგობრებო, და ნახავთ რამხელა შვებას იგრძნობთ. მეორე ვარჯიში, უყურეთ, აწიეთ ზემოთ, დაწიეთ. აწიეთ, დაწიეთ, აწიეთ, დაწიეთ, აწიეთ, დაწიეთ. მერე უყურეთ, რო აწევთ ზევით, გააჩერეთ. მერე ისევლე ასე გაშალეთ. აწიეთ, გაშალეთ. აწიეთ, გაშალეთ. ესეც გააკეთეთ ერთი 30ჯერ, ჩემო მეგობრებო. მერე აი უყურეთ, აი ასე. აი ასე. აი ასე. აი ასე გააკეთეთ. ეს იმისთვის, რომ აი ესენი გაგინთავისუფლდეთ, ჩემო მეგობრებო. ბევრი მეუბნება, რომ აი მთელი დღეო მძინავსო, მთელი დღეო ძალიან მოთენთილი ვარო, არაფერის გაკეთება არ მინდაო, ადექით, ადექით, ივარჯიშეთ და თუ დაგეძინებათ, დაინახავთ. მესამე ვარჯიში, ჩემო მეგობრებო, ისევლე მუხლებისთვის. 1 2 3 4, მეორეც 1 2 3 4, აი ასე გააკეთეთ, ესეც 50-50. მერე ჩემო მეგობრებო, აი ესე მაგიდასთან ან ამესთან დაეყრდენით და 1 აი სკამი დაიდეთ და იმ ხელაზე ჩაიცუცკეთ, რომ ვითომ ჯდებით. აი ასე. აი ასე. აი ასე. ესე ჩემო მეგობრებო, დაიწყეთ 10-ით და ადით 50-ზე. შემდეგ უყურეთ, აი ასე. აი ასე ბოლომდე, კიდევ ბოლომდე. ბოლომდე მიაწექით. კიდევ ესეც 10-ჯერ გააკეთეთ. არ მყავს გადამღები და სწორად ვერ ვაკეთებ. აი ესე. თითო ფეხი 10-ჯერ და ადით 30ჯერ. შეიძლება თავიდან გეტკინოთ, ჩემო მეგობრებო, მაგრამ მერე დამიჯერეთ, რომ მუხლების ტკივილი გაგივლით. მშვიდობიან დღეს გისურვებთ, როგორც ყოველთვის მე თქვენ მიყვარხართ.